ძალიან მოკლედ რო თქვა, მე ექსპერტულ შეფასებას ვერ დავიწყებ, ბუნებრივია, მე ამ შემთხვევაში მხარეს წარმოადგენ რესპუბლიკურ პარტიას და იმ ადამიანთა ჯგუფს, რომელიც აი ამ მოსმენების კანონზე მეგრე წოდებული გასაღების შინაგან საქმეთა სამინისტროსში დატოებას კატეგორიულად ეწინააღმდეგება და თვლით, რომ ეს არის დაუშვებელი, ნებისმიერ ვარიანტში დაუშვებელია და ვფიქრობ, რომ ამ საკითხში არანაირი კომპრომისი არ არის შესაძლებელი. ეს არ არის ეს საკითხი, რაზედაც შეიძლება მოვილაპარაკოთ და რაღაც შუალედურ გადაწყვეტილებამდე უნდა მივიღოთ. ან უნდა იყოს ამ სტრუქტურაში ეს გასაღები, ან არ უნდა იყოს. აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რომ უსაფრთხოებას მიადგება ამით საფრთხე. ეს ყველა არგუმენტი არის ძალიან დიდიდან გამოწვეული, რომ ეტყვია. იმიტომ რომ აქ ლაპარაკია ტექნიკურად რისი საშუალება, აი ტექნიკურად ექნება თუ არა ჩართვის საშუალება, ეს ასე ვთქვათ, გადატრიალების საშუალება რაღაც გასაღების, რომ ჩაირთოს ის მოსასმენი აპარატურა, თორე მომსმენი თვითონ ვინც არის, ეს რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა ძალოვანი სტრუქტურებია და სხვა ვინ მოუსმენს ახლა, არ ვიცი ახლა საქართველოს ფოსტამ არ ამგონია მოითხოვოს უკანონო მოსმენა ვიღაცის, ხო, ან ვიღაც რკინიგზა მაგალითად, რაღაც ასეთ ორგანიზაციებმა, ან რა თქმა უნდა ეს არის უშიშროება, ეს არის პოლიცია, ისინი ახორციელებენ. დღესაც მოქმედი კანონმდებლობით, სააკაშვილის დროინდელი კანონმდებლობით და სასამართლოს ნებართვის გარეშე ისედაც არ შეიძლება, ასე ვთქვათ, აი ამ მოსმენის გახორციელება. პლიუს გარდა ამისა, იმ შემთხვევაში თუ არის გადაუდებელი აუცილებლობა და ჩვენ ამას არ ვეწინააღმდეგებით ამ პრინციპებს, პოლიციასაც და უშიშროების სამსახურსაც შეუძლიათ ჩართონ ეს მაინც, ანუ მაინც მიმართონ ამ მოსმენებს, მაგრამ 24 საათის ვადაში უნდა წარადგინონ კვლავ სასამართლოში შემდეგ ეს დასაბუთება იმისა, რომ აი ხა ჩვენ ეს გავაკეთეთ, ეს იყო გამოწვეული ამიტომ და სანქციას, მე სასამართლო ამას უდასტურებს სანქციით. ეს ეხლა შეიძლება თუ დაუშვათ ეს გასაღები იქნება სიტყვაზე მარეგულირებელ კომისიაში, იგივე თქვა ჩვენ საქმეთა სამინისტრო შეუძლია მიმართოს და რა უნდა ამას ერთი გადარეკვაც არ ჭირდება უკეთღმანდელებაში, რომ ეხლა არის გადაუდებელი აუცილებლობა და ამ გადაუდებელი აუცილებლობის ეგიდით ჩაართვევინოს წინასწარ ნებართვის გარეშე, ოღონდ რა თქმა უნდა 24 საათში უნდა დააციოს უკვე სასამართლოს ნებართვა, თორემ მე ეს უკვე იქნება უკანონო და შესაბამისი პასუხისგებლობით. ამიტომ ეს ყველაფერი დარეგულირებული და აქ შეიძლება კიდე რაღაც უფრო დეტალებიც დავაზუსტოთ, მაგრამ როდესაც ჯიუდად ითხოვე, რომ გინდა თუ არა ეს ტექნიკური საშუალება, რასაც ქვია, აი ეს გადატრიალები, ჭანჭიკს რო გადატრიალებ, აი გინდა თუ არა ეს მინდა მე ხელშიო, მაგ ბუნებრივია ჩდება ეჭვი, რომ ეს ჭირდება სწორედ უკანონო მოსმენებისთვის და არა იმისთვის, რომ რაღაცა განახორციელონ კანონით მათზე დაკისრებული მოვალეობები და ბუნებრივია ამას არათუ შევეწინააღმდეგებით, კატეგორიულად დაუშვებლად მივიჩნევთ. კოალიციას რაც შეეხება, თვითონ კოალიციის არსებობასა, კოალიცია იმ სახით, რასაღითაც შეიქმნა, უკვე არ არსებობს დღეს. თქვათ, მასში არ არის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას დამფუძნებელი წევრი, ეს ცხადია, ეს იყო ბიძინა ივანიშვილის ეგიდი და მის პიროვნების გარშემო გაერთიანებული ჯგუფი პარტიებისა და პირველი, როცა ბიძინა ივანიშვილი პარტნიორებად დაასახელა, იყო რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები. ეს ასე იყო თავიდან. ამით დაიწყო და მე დანარჩენი მე შემოგვიერთდნენ, მე შეიქმნა კოალიციის სადამფუძნებლო დოკუმენტი, რომელსაც დააფუძნა ეს კოალიცია უკვე ოფიციალურად და რესპუბლიკურმა პარტიამაც და მეც პირადად ამ დოკუმენტის შექმნაში საკმაოდ კვეთითი მონაწილეობა მივიღეთ. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქ რა პრინციპებიც არის და იქ რა ესეც არის ლაპარაკი, რომ რა ვალდებულებებიც გვაქვს, ჩვენ ამ ვალდებულებებს ერთგულები ვართ და კოალიციაში ყოფნა გვესმის აი ამ პრინციპების და ამ ვალდებულებების ერთგულებად და არა იმად, რომ ვიღაცა რომ იტყვის რაღაცას, თქვა ქართული ოცნების წარმომადგენელი, გინდა თუ არა მექანიკურად ის უნდა გავიმეორდეთ, ან ძალოვანი სტრუქტურებს დავეთანხმოთ ყველაფერში ან ნებისმიერ მთავრობის წევრს. ამ პრინციპების ვალდებულება და ერთ-ერთი პრინციპი სწორედ და ერთ-ერთი ის იყო, რომ უნდა დამთავრებულიყო ეს ფარული მოსვენები და ეს უკანონო მოსვენები, ფარული კი არა, უკანონო მოსვენები ადამიანებზე და უკანონო თვალთვალი. ეს უკვე ერთ-ერთი ვალდებულება, რაც კოალიციამ სწორედ იკისრა. ამ გაგებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა იმ პრინციპების ერთგულები ვართ. დანარჩენი ახლა, რასაც შეეხება ამ შიდა ურთიერთობებს საპარლამენტო უმრავლესობაში, ჩვენ შევთავაზეთ მოდელი, რომელიც ვფიქრობთ, ორი მოდელი, რომელიც თუ კოალიციის არსებობისთვის იქნებოდა უფრო კბედი თუნარიანი, დღეს რეალურად ვართ ერთ-ერთ შეთავაზებულ მოდელში, როდესაც პარტიები თვითონ ღებულობენ გადაწყვეტილებას, რას დაუჭირო მხარი, რას არა, და რაღაც გარკვეულ კონკრეტული აი ამ სადამფუძნებლო დოკუმენტისა და გარკვეული პრინციპების გარშემო შეიძლება ხდებოდეს შეთანხმება, სადაც უკვე როგორც უმრავლესობა ისე გამოვალთ ერთად. შეჯერობით ეს
არის ასე თუ ისე შენარჩუნე. აი ეს მოდელი მუშაობს და ხა კონკრეტულად ეს დაპირისპირება სანამდე მივა და როგორ მივა, მე არ ამგონია რომ აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის, მთავრობისთვის ძალიან მომგებიანი იყოს აი ჩაჯინება. ყველაფერს თავი დავანებოთ, დავანებოთ ეს პირდაპირ დეკლარირება, იმის რომ ის არაპირებს რაღაცა კანონის ფარგლებში იყოს და ქონდეს უნდა უკანონო სფერების საშუალება, ამის დეკლარირება პრაქტიკულად ეს არანაირად არ მგონია რომ ვინმე შეგო სასარგებლო. ფიქრობ რომ წმინდა პრაგმატულადაც წამგებიანია ეს მთავრობისთვის არათუ რაღაც ზნეობრივ პოლიტიკურ და რაღაც სხვა ასპექტებში. აი წმინდა პრაგმატულად არ არის მომგებიანი არც პიარეს და არც არანაირი თვალსაზრისით. ну сайт цава да როგორ цава ამას დავიმონახებს მომავალი ახლა ირაკლი ალასანია და თავისუფალი დემოკრატები იყვნენ და არიან კიდე ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორები იმ კაგებითაც უნდაც ორივე ვართ ლიბერალური ინტერნაციონალი ასე ვთქვათ სოფლიო ლიბერალური ორგანიზაციის წევრები და კონკრეტულად ბევრი წარსულშიც ბევრი რამ გვაკავშირებს ახლაც გვაქვს ბევრი რაღაცა ეს ერთო პოზიცია ეს ასია და მიუხედავად იმისა რომ ისინი არ არიან უმრავლესობის წევრები არ გამოვიწყობრობ კიდე კონდეს ჩვენ საერთო პოზიციები თელი გაკითხებს რომ შეიძლება არ კონდეს რაღაცა ეს საერთო მაგრამ ალბათ შეიძლება კონდეს კიდეც ეს არ არის კითხი კონკრეტულად რა იქნება არჩევნების დროს 2016 წლის არჩევნებისთვის ეს ჩვენ თავიდანვე ვთქვით ჩვენ ვიქნები და თქვა პატრონმა უსუფაშვილმა როდესაც თავისუფალი დემოკრატების ყრილობაზე გამოდიოდა ჩვენ ვიქნებით მასში პარტნიორები თუ კონკურენტები ამას დახოთ მასში ეს დაგვანახეს მომავალი დღესდღეობით ამაზე ჩვენ ვერ ვიშელებთ დღეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ამოცანები ჩვენი პარტიას აქვს თავისი ამოცანები თავისი მიზნები თავისი ვალდებულებები მათ შორის კოალიციის ფარგლებშიც აქ ეს ვალდებულებები და ჯერჯერობით ჩვენ ვცდილობთ ეს შევასრულოთ ეხლა მაშინ რა როგორ იქნება ამას რა თქმა უნდა ეხლა კითხავას ვერ დავიწყებ დაგვანახებ სიტუაცია აბა არა რა გამოგჩებოდათ ეხლა მე არ მეპიკობ რომ არ იყოს განცხადება მაინც და მაინც სასურველი და სწორი და საჭირო არ მარტივად ეტყვი ჯობ და არ ეტყვი მაგრამ მე მგონი ჩვენი შესაძ ჩვენ არ უნდა ვაფასებდეთ იმას რაღაცნაირად შემფასებლის და ექსპერტის როლში რომ კარგია თუ ცუდი დასავლეთი აზრის თუ მე ვფიქრობ რომ უნდა ვიცეს მაგალითად მაგრამ ეხლა მაინც და მაინც არ ამგონია რომ ქართული სახელმწიფო ამით უნდა გამოდიოდეს და ამის შეფასებებში უნდა იყოს ჩართული მით უმეტეს კრიტიკულად ანაცა დასავლეთსა და უკრაინის ურთიერთობებში თუ მით უმეტეს ოდესაც ეს არის ორმხრივი დაკავების შედეგი ანუ უკრაინის თანახმა ამაზე დასავლეთის თანახმა და რუსეთის წინააღმდეგობა მარტო მეტად არ გუნია რომ ეს განცხადება იყოს ფლაცორი და მეცაც ვიტყვი ეს ეწინააღმდეგებოდა პრემიერ-მინისტრის სხვა იმავე ინტერვიუში სხვა განცხადებების პათოს სულიად სხვა პათოსი იყო და აბსოლუტურად სწორი აქცენტები ჰქონდა ყველა სხვა საკითხზე და ეს იყო რაღაცნაირად დამოვარდნა ну чавтвало то рагаца упро гаугеброба иго видре из არ ვიცი რა თქვა მე ვერ მაგას ვერ დავეთახე მართლაც დიახ იქ ხედავ დიახ რისო გაზის ვაუჩერებზია ლაპარაკი? მაგრამ მაგი რომელიც ვიცი ყოველთვიურად არის ასე იყო ყოველ შემთხვევაში ადრე. არა, ეჯერ და არის. 150 ლარი ისტიგებდნენ ხელზე. 150 ლარი იყო განაცხადებული 3 სამატორო სტატიონსტატი 50 ლარი. კი. ახლა ხო ხოსავდა რომ დავამატებდა ნუ 300 ლარი. არა, ფორმა გადახდა სამაზარ შეიძლება დაახლოებით იქნება ისე როგორც იყო. უბრალოდ იქნება გაორმაგებული. კი, რა თქმა უნდა. იქნება ყოველთვიური. მე მგონი იცით რა არის ეს სწორედაც რომ მაგის შედეგი არ არის მე მგონი იმ
იმიტომ რომ ეხა რიტორიკის შერბილებას ესით უნდა გამოეწვია რაღაცა ეხა რიტორიკას არავინ არ არბილებს იმიტომ და იმიტომ არავინ არ ცდილობს ხო ქვეყანასთან ურთიერთობასო რაღაც იმ ქვეყანამ უფრო მეტი აგრესია გარავითარო შეცინაშე ხო წესით ამას უნდა გამოეწვია პირიქით იქიდანაც საპასუხო რაღაც შერბილება მაგრამ იგივე ვთქვათ ამ რაპრეზენტანტ დამოკიდებულებაშია ცხინვალის რეგიონთან დამოკიდებული ჯერ არნეირი ესეთი რამ არ მივიღეთ მივიღეთ პირიქით გაუარესება აგრესია ფიქრობ ეს უფრო მეტად ფიქრობ რომ ეს არის პასუხი უფრო მეტად აი ასოცირების ხელშეკრულებაზე და სწორედ იმაზე პასუხი არის ეს რომ რაღაცნაირად მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრს ბრალდება ხელისუფლების მიმართ რო ის რაღაცა ევროინტეგრაციის კურსს ყალატობს და აზა რუსეთის ჩუმად ახორციელებს რუსეთის ინტერესებს სიამბლე რეალურად საქმე სწორედ რომ პირიქითა ანუ ის რომ სწორედ ნატოს და ევროკავშირის მიმართულებით იდგება ნაბიჯები და ღრმავდება ეს ურთიერთობები ეს გარანტირებს სწორედ რუსეთის გაღიზიანებას და რუსეთის უფრო მზარდ ასე ვთქვათ აგრესიას და იგივე ამას ხელშეკრულებას რომელიც აშკარად რუს საქართველოს წინააღმდეგაა მიმართული ამაზე ხელისუფლების შეფასება ცალსახაა და ყველა შეფასებაც მეგონია ამაზე ორი აზრი არ ვიცი ხო მე მგონი არავის არ უთქვა. მე მგონი კიდე ნამდვილად არავის არ უთქვამს მსდაობაზე რომ აქ რაღაცა სხვა რამეა. ცხადია აშკარაა. მეორეც არის რომ იგივე რიტორიკის შერბილებას სამზღვაროდ არ იწევს იგივე რუსეთის მხრიდან ადეკვატურ პასუხს. ნუ ბუნებრივია ესეც განაპირობებს იმას რომ იგივე საქართველოს პოლიტიკა რაღაცნაირად იქნება შესაბამისად ამისა აგებული შემთხვევაში. და წარმართული. აბა კიდე რამე თუ გაინტერესებთ ალაკის ბიუჯეტზე სხვა დაშორის და ჩვენც კონდა ეგ შენიშნა არა მარტო ნაციონალური მოძრაობა სხვა დაშორის ყველა ფრაქციას კონდა შენიშნები ძალიან საკმიან ვითარებაში იყო ბიუჯეტის მიღებაზე კამათი და ის იმდო რომ ბიუჯეტი იქნება აი უკაც რა დაპატიეთ იყო წარმოდგენილი ბიუჯეტი ეს ბიუჯეტი პრინციპში შენიშნები ყველა ფრაქციამ წარადგინა და საკმაოდ სოლიდური შენიშნები წარადგინა ყველა ფრაქციამ ეხლა ამჯერად გადაცემულია მერიაში რომელიც პირდება რომ რაღაცას გაითვალისწინებს რაღაცა შეიძლება არ გაითვალისწინოს წარმოადგენს ისევ გარვიხილა ეგ და ეს ინფრასტრუქტურული პროექტები რომ შანდა რომ ნაკლებად იყო რაღაცა წარმოდგენილი ამასაც დაგვიდერო რაღაცა დამხარვე შეავსებენ და ნახოთ აგერ და შემოიდანენ ისევ და შევხედავთ ალბათ უნდა მოხდეს რაღაცა ბოლომდე ალბათ უნდა მოხდეს ეგანდა დეკემბერში იმიტომ რომ შემდეგი წელი იწყება და უკვე ახალი საბიუჯეტო წელია და საჯერო ახალი ბიუჯეტი მე თვითონ ახლა მაშურიდანი ვარ მოიხსენება და ძალიან ბევრი რამეა იგივე ჩემს სამაშურიდანო რუკში გასაკეთებელი რომელიც ამ ბიუჯეტს ველოდებით კიდევ უამრავი სამუშაოა შესრულებელი გაზდილია რაღაც რაღაცეები და რაღაც რაღაცეები საკმაოდ საინტერესოდ არის ასე ვთქვათ გადაწყვეტილი რაღაცა კითხები შენიშნები გვაქვს უნებრივია ეგ ძალიან საკმიან ვითარებაში მიდის საკმაოდ კონსტრუქციულ საკმიან ვითარებაში ჯერჯერობით ასეა ყოველ შემთხვევაში რაღაც სხვა ის არ მიდის მაგ სხვა პროცესი